გვა ინტერესებს სასამართლოს დამოკიდებულება. Თუ კი უმრავლესობის დეპუტატისთვის პიჯაკის შეურაცხყოფა იჯება თავისუფლების აღკვეთით, მე მაგ კითხვა 20 კაცის მიერ პარლამენტის წევრების მის რაქვია ოპოზიციური პარტიის ლიდერების ფეხქვეშ გაგება ცემა ტყება მთელი მსოფლიოს დასანახად იჯება თუ არ იჯება როგორ არის ლოთქიფანიძის პიჯაკი უფრო ძვირიღის თუ იმის ჯამთელობა რაქვია მელიასი და საერთოდ ქართველი ხალხი მსახურებს თუ არა პატივის ცემასთან მინდა გითხრათ არ მინდა სიტყვა სპორტსმენი ვიხმარო იმ ჯალათების მიმართ რომლებიც თურმე სპორტსაცემს არანაირი სპორტსმენები ისინი არ არიან დაივიწყეთ სპორტსმენი არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული საქმიანობა